მიმები. What up? It's Becca. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დაბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. ხართ თუ არა მზად, რომ მიიღოთ დღიური მიმების დოზა? რაც აქ იმა გამოგიწერათ. დიახ, მიმების ეპიზოდი დაბრუნდით, კარგა ხანი არ გადაგვიღია. ახლა როგორ გავაკეთებთ დღევანდელ ვიდეოს? ზემოდან ჩამოუყვები ქვემოთ. ანუ ახლიდან წავალთ ძველამდე. ნახოთ როგორ გამოვა. აქამდე ქვემოდან ზემოთ მოუყვებოდი ხოლმე, მაგრამ ასე მგონია უკეთესი იქნება. ნახოთ, შევხედოთ. Face-up-ი, რა თქმა უნდა, Face-up-ი. Face-up-ი აბსოლუტურად ყოველთვის უხდება ჩემს მიმებს. 500 გვერდიანი წიგნის წაკითხვის მერეს ლენდერაო. ეს Face-up-ი მაშინებს გეფსები, ისე კარგად აკეთებს ხოლმე ამ დაბერებებს და გაახალგაზრდავებებს. აუ, ხო არ გადაო ვიღაცამ ეს გააცოცხლა იმენა. საღოლ. სტრიმს ვინც უყურა მიხვდებითო, ხო, ბაზარი არა. ვინც მაფიოზობანა სტრიმს უყურეთ, მიხვდებით. ოთახში ძმაკაცებთან ერთად იჯექი და რაც ხა სუნი გეცაო. ეს რაღა არის? მეგობარო, ვიღაცას რაღაცა გაეპარა. მე ვარ ის ვინმე, რომელმაც დახურა ყველა ქართული პლატფორმერი თამაში. მელაკუდა. მან და მაინც უნდა ჩავწერო ვიდეო და განახოთ რანაირი ბაგიანია, განახოთ მან და მაინც. საიბერპანკი მოიხო და მანქანები ხო არ გადაობ, ნახე რა მაგარი მანქანებია. აუ, რა კაი მანქანებია, ნახე. რაღაცა მხეცი მანქანა უნდა ვიყიდო მერე რა. ეს მხოლოდ თამაშია, ძმაო. მე თამაში ვთქვი. საიბერპანკიო, საღოლბებო. იმენა ნაის, მაგარ ვიძეა. სლენდერა როცა თამაში მუსიკა ეძრობაო. იმენა ია. კუკუშა მაგარი ტიპია. ოკეი. იქმნება ქართული პლატფორმ თამაში. ბექა, is it for me? მაგრამ მომენტ ეგრეა, იმიტომ რომ სულ მე მეკონტაქტებიან ხოლმე მეილზე. რას ხედავს სხვები და რას ხედავ მეო? ჩემი სტრიმის overlay დავადე, იმიტომ რომ სულ შავი ეკრანი ხო არ იქნებოდა და სპეციალურად opacity ოდნავ დაუწიე. ძალიან არ გამოკვეთილიყო, მაინც მიაგნო, მაინც. აუ, როდინდელი ფოტო ამოიღეთ, კაიტო. Slender in action აბა ოპელი მევასებაო. ეს არის ძველი ფოტო, თანამშრომლის მანქანა იყო ეს. მაშინ ოპელი არ მყავდა. ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემი არ იყო. რა მაგარი იარაღი ჩანს. როგორ ის? ნაის, იმენა კარგად დააჯდა. აუ, ვასოფაკაძე, მაგრამ მევასება. ყოჩა, ყველა მიმქულა, ვაფშე. მომენტი, როდესაც შენს მეგობარს შენზე დიდი კოვზი აქვს, შენი მაძუნგალა. მცდელობისთვის 10-იანი. ქართველი გოგონები ოსნებებენ ამაზე, მიყვებიან ამასო. რა მიჭის ერთი, რა მაკლია, ფეხი მაკლია, ხელი მაკლია, სახე მაკლია თუ რა მაკლია? მე რა რო დაბალი ვარ? მეც დაბალი გოგოები მომწონს. როცა შენი ძმა დაგიტოვეს და დაგაბარეს მიხედეო შენ. ფანჯრიდან რო გადავაგდო, ნეტა რამდენს მომისჭდე? Dark meme, იმენა ძმაო. Hold up a second, man. საჭმელი რომელიც ყველას უყვარს, ადამიანი რომელიც ყველას უყვარს. გაჩერდი, არ გინდა მეთქი ვწითლდები ეგეთ რაღაცეებზე გეყოთ. არ დაიღალეთ! მე დავიღალე. რამდენნაირად უნდა გადაატრიალოთ ეს მიმი? და ვერაფერს იტყვი, მიხდება. რა არა? როცა შენი ძმაკაცი გიხსნის თუ რა მოხდაო ამ დროს მეო. არ ვთამაშობ, ორი კვირა არ ვითამაშე სპეციალურად, რომ რანგი გამოვიქმნი და გუშინ შევედი ვითამაშე, ისევ ეს მომწა, რა ვქნა? აზარი არა. კაია ძველი ვიდეოა, მაგრამ ნაის. საძმაკაცაში გოგო გაეძრო. კი, მშვენიერი ხედი მქონდა სალამის კეფაზე. როდესაც მიმი გააკეთე და დაგიდასტურესო, მიმების ვიდეოს მოლოდინშიო. რა ვქნა ძმაო, საიბერპანკი გამოვიდა, რა ჩემი ბრალი იყო. მელაკუდაო და ბექაო. აი მე რა ასე ძალიან გინდათ რომ დავხურო ის თამაში? მელაკუდას დეველოპერო. მესამე ლეველის ბაგი გამოასწორე და დახურულია ეგ თამაში. ტიშტო სლენდერ სად დალია ამდენიო? ო, ოპელი ნახე. ხო, კი, ხო, ანუ მე ეგრე ცუდადაც არ ვატარებ. როდესაც მაგარი მთვალი ხარ და ღამის 1 საათია. I feel you, man. ბაზარი არა, Photoshop-ის ლეველ 7 მილიარდი. ოხ, ჩემი Skyline-ი, ნახე რა მაგარი დიზაინი გააკეთეს. იმენა მხეცობა არა თამაშია ეს. უფ, რომ ვამპირეზია. ვამპირი შენი გაკეთებულია? ჰეშტეგ მიმები #ნელაზვიადის მეფეო. Wow, thank you. ძალიან ჯიგრობა. მე როდესაც სლენდერა მაფიოზი მეორე ეპიზოდშიც არ იყო. რა ვქნა მეგობარო, კარტებია უკვე და კარტები წყვეტს მაგას, რანდომულად ამოდის. ერთხელ მაინც ხო ვიქნები არა მაფიოზი. როდესაც მეგობარმა PUBG-ის თამაშისას დაგირეკა. PUBG-ის თამაშისას არა. როდესაც რაღაცას ვაკეთებ, მანდამაინც მაშინ მოუნდებათ ხოლმე დარეკვა. მანდამაინც მაშინ. როცა მეგობარმა ახლახანს აიღო მართვის მოწვევა, გავაბედე მანქანაში ჩაუჯექიო. ანალოგიურად იყვნენ ჩემი ძმაკაცები, მაგრამ როგორღაც გადარჩნენ. ეს დრეიკის მიმები ხო არ მოძველდა, ეს არის იმენა რაც თქვა უკვდავი მიმი. უკვდავი მიმი. როცა ოჯახთან ერთად ფილმს უყურებ და პლუს 18 სცენა გაეძრა. Slender TV. Slender TV. Nice სახელი. ძვირფასო მარი. სხვათა შორის როგორ ბრძანდებით? Okay. მოკლე, ტონკი და სასაცილო. Nice. როგორ წარმომიდგენია თავი, როდესაც მეუბნებიან გასუქდიო? რა გინდა, მსუქანიც ძალიან სიმპათიური ვარ. მაგრამ აქ არ ვიქნები არასდროს. ვიღაც მეუბნება რომ სლენდერა ცუდ ვიდეოებს იღებს. ბიჭო, მომესმენა ჩემი დედას მით უმარ გადახდე ხავწულებში, გაიგე, არა მომაცხარ, არ მიმაჭარი რა წინ დარკლობკა, თორე დედის ერთასუ ხო, იმენად დაგლიჯავს, ბიჭო, თვალებს ხერხი დაგაჭერა. შემახვა რომ აიმუნო ბავშვი. არა რა, მაგარი არის ანდღულაძე, იმენა ძალიან ჯიგარია. მაიცა რა ეწერა? ირაკლა? ბავშვების გაგზავნილი მიმები. Okay. ისე მითხრეს რომ ეს როჟა ძალიან გავსო და რავი. ძალიან გავსო და რავი. ვითომ? არავინ კაკაში როდესაც შარინგანს იყენებს. რავი, რატომღაც სასაცილოა. კიდევ ერთი დრეიკის მიმი, რა თქმა უნდა. კიდევ ერთი. გამოდის iPhone 12 Pro Max-ი. მე და ჩემი თირკმელიო. ეგ არ ვიცი, მაგრამ RTX 3090-ზე შეიძლება დავფიქსდე. თირკმელ რა ვახარ? ბექა თამაშობს ჰორორ თამაშს. შედის ბნელ ოთახში და მშვიდად იძახის hello monster. რა კაი ტიპია. Nice, კარგად დააჯდა. ოჩა, ზღაპო და ბექა. ზუსტად ამის თქმა მინდა და ამას ვამტკიცებ დიდი ხანია. მე არ ვარ დაბალი, უბრალოდ ზღაპოა ზედმეტად მაღალი. სლენდერ მელაკუდას დახურო. კარგით რა. ხუთ სიტყვას ფრანგულ ენაზე მოგცემ 10 ლარს. C'est parti, vous partez, je partais. Celui, je super Eiffel. Mouah, qu'est-ce que c'est? ოხ, რა მეშველება არც არაფერი. კაპკი გვარაძე და გვაზავაო. ეგ ძალიან მაგარი, იმენა მაგრა გამოუვიდა. თემო ვიზიარებ. აგიკლეს იმენა. ყველა გვაზავას ეძახის ეხლა. რა თქმა უნდა. Sorry თემო, მაგრამ ჩემ გვერდზე იყო, რა ვქნა. იკბინება? არა, მაგრამ შეუძლია რომ გაწყენინოს. უკვე 14-ის ხარ და შეყვარებული ჯერ არ გყავს. 23-ის ვარ და არც მე. იკარგებოდა ხოლმე ეგ ძაღლი, მართლა სადღაც ერთობოდა და მოდიოდა მერე უეჭველი. როცა მაგრად დალიე და მეორე დღეს უცნობ ადგილას გაიღვიძე და შემდეგ არ კვევს ათხარ. ვაფშე სადა ვარ ეგეც არ ვიცი, მარსზე ვარ? მთვარეზე ვარ? ნეპტუნზე ვარ? არ ვიცი. ოკეი. როცა ბექა მალე ჰორორ თამაშში მაგარ მომენტამდე მივა, მაგრამ თქვა სულ ეს იყო. რა ვქნა ეგეთ მომენტებში მიწეს დამთავრება. სლენდერას ფოტოები, ბავშვები, იმედია ვიდეოში მოხდება. სლენდერა ფოტოები აღარ მოხდება ვიდეოში. ახლა რას იზამ? თითქმის ყველა ქართული თამაში ნელა ზვიადის გავს, Change My Mind. ბაზარი არა, მასეა, მაგრამ ახლა ერთი 3D თამაში გამომიგზავნეს. გონის survival-ია და უნდა გადავიღო უეჭველი, ვნახოთ როგორი იქნება. ქართული 3D თამაში, ხალხო. 3D ქართული თამაში. Survival-თან. გადარჩენაზე. როცა ფილმში სასიყვარულო სცენა იწყება, 7 წლის მე რომელიც ფილმს მარტო უყურებ. კარგად აждდება, კი. იყო იუთუბერი და იყო გრამატიკის მასწავლებელიო. ორივე ვართ აქ, ორივე. YouTube-ზე ხარ ვიდეოებს უყურებ, გრამატიკასაც სწავლობ. მიმები. Nice. რატომაც არა. ნელაზვიადი 4 კაპლები და ბექაო. ის კაპლები მგონი აღარა მაქვს. ქალი, აუფ, ფული არ მაქვს და სხვა რამით რომ გადაგიხადო და ტაქსისტი. რატომაც არა, საბურავს გამოაცვლევინებს და ეგაა. როცა ღამის 3 საათზე დედა შემოვიდა და თავს იმკვდარნე. აუ, რამდენჯერ გამიკეთებია პროსტა რომ არ მეძინებოდა ფიზიკურად. სლენდერა ვიდეოში სურათები აღარ მოხვდება, ყველა მიმგენერატორ. ყველამ ფოტოშოპი არ იცის ხა რას იზაო. Work to write such report. Not bad, not bad. Now you ოპა, აქ რაღაცა ცოტა სწრაფი ვარ, ხო? თუ რაღაც უცნაურად მოძრა. დამსგავსა, მაი საიდან გაგახსენდა ეგ კონკრეტული ვიდეო, როცა ჩემ ვიდეოს უყურე. იძინებ? კი და მომასვენე. სლენდერას მიმების ვიდეოზე არ გიყურებია. სლენდერას მიმების ვიდეოსთვის არ გიყურებია. გრამატიკ. რა გადავიღოთ? გადაარჩინა ინტერნეტი ნელა ზვიადი მელაკუდა. ბაგიანი თუ არ რა ჩემი ბრალია? შენი ბრალია რა, დეველოპერმა უნდა გაასწოროს. ნუ რა გინდა, იწვალა ადამიანმა, შექმნა სუპერ გმირები ჩემი როჟით. მეტი რა გინდა? კაი ხანია უყურებ ამ ფოტოს და ამ შუბლზე წერტილის გარდა კიდე რამე მინდა საერთო უპოვო, მაგრამ ვერ პოულობ. 40+ ხალხი თავის სურათებშიო. ბაზარი არა, ირაკლი. გამოდი ირაკლი, გიცანი. What up? It's Beka. What up? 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 What Nice sound edit. კაი იყო. ლენდერი შემოდის სტუდიაში. და ბრახტა მე რო ვიჩდები. Nice. უნდა მე თქვა რაღაცა და ნერწვი გადამცდა. აქ არ მოკვდე ბექა ოღონდ ესე არა. ბექა, მელაკუდას მესამე ლეველი ძალიან ბაგიანია და ვერ გავალ. ის ამ ლეველს ვერ გადის. კაი მიმი, nice. ადექი, რატომ სლენდერმა ახალი ვიდეო დადო და შენ ამ დროს გძინავს? რა თქმა უნდა, კრინჩი, რატომაც არა. კრინჩი. დადგა დრო, როდესაც უნდა პირისპირ დაუდგე ირაკლის, თვით ირაკლის და გავარკვიოთ რომელია ჩვენში უფრო ნუდი. ანუ სავარაუდოდ ირაკლი გამანადგურებს, მაგრამ მაინც რა ვიცი. იქნებ ვერა, იქნებ ირაკლია ამ დროს ნუბი და მე უბრალოდ თავს ვიკავებდი თამაშებში. A few moments later. არ ვიცი, შენ ეგეთებს არა ვარ. დამთავრება იყო რაღაცა სასწაული. რა შუაში იყო, მაგრამ მოუხდა. ნელაზვედის ექსპერტი და გოგოების ექსპერტი. უფრო ტკბილეულის ექსპერტი. დამიჯერე. წყლის ფორმულა მითხარი. მიდი, გამოგივა. A + B. არა, მოიცა. ვიცი. იფიქრე. ყურადღებით. ემ კოსინუს სინუს კოტანგეს. არა. რა კარგად დაასვა. გირჩევნია სწორად. ალფა C პლუს მინუს. მე უნდა გამეხმოვანებინა ძმაო. ღმერთო, ხო არა, ფრენდ? Nice. კარგებოდა ხოლმე ეგ ძაღლი, მართლა სადღაც ერთობოდა და სად იკარგებოდა ხოლმე ეგ ძაღლი, მართლა სადღაც ერთობოდა და მოდიოდა მერე ვეჭველი. ოხ, ბულეთ. დაადგა დავით, მეფე აფხაზთა, ქართველთა, რანთა, კახთა და სომეხთა მეფისა და შარვანშა და შაჰანშა და ყოვლისა აღმოსავლეთისა და დასავლეთისა და ბრძანა მეფემ. მიმები. არ რა საინტერესოდ იწყებოდა. ახალგაზრდობაში 10 წლის წინათ სტუდენტი რო ვიყავი, მაშინ თამაშობდით ხოლმე მაფიოზებთან. რამდენი წლის ხარ? აი, ახალგაზრდობაში, ოპა. აი, ახალი. არა, სიფრიფანეს მართლა არ ეტყობა ასაკი იმენა. ეგ იყო და ეგ დღეისთვის. აი, ძალიან ბევრი მიმი დაგროვდა, ძალიან ბევრი მიმი იყო და ძლივს ჩამოვუყევი ბოლომდე. ყველა რა თქმა უნდა ვერ მოახერხე, მაგრამ არა უშავს, შემდეგში ალბათ რამე თუ დაგიდასტურდებათ, ის იმედია მოხდება. იყოს ორიგინალური, კარგად გაკეთებული, აუცილებელი არაა Photoshop მასტერები იყოთ, მაგრამ აზრი გიდოს კარგი და სასაცილო. მადლობა, რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით და ლაიქით ეს თუ უფრო მეტი სახალისო ვიდეოს სანახავად, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. და peace.